თუმცა კი არიან დღეს საქართველოში ისეთებიც, ალბათ ყველას ყავთ თითო ეგეთ ნაცნობი, რომ აი რუსეთი რო ურჩევნიათ რა. ყავთ ხო ეგეთ თითო ხო იცით მაინც. აი ელაპარაკები და აი მე მქონდა ერთხელ ვიღაც ვეკამათებოდი რა. არა ძმაო, ბიჭო, რუსეთი და აი მე აი რა არგუმენტები გაქვს, რომ აი რა რატო გირჩევ? ბიჭო, ჯერ ეგ ერთი ძმაო, მე ვაშლი გამქონდა თავის დროზე, მამა ჩემი ის ეგრე იყო და მე რა ძმაო, რუსიც ხალხს პირდაპირ დაელაკებერებლა და იქ რაღაც ერთი ბოთლი ღვინო დაუდგი უკვე შინია, ჭუჭუიდან აზროვნებს რა ეგ. იქიდან იქ არის იგივე, ხო და როგორც მე რა მე იმათიან არ ვიცი რა უნდა გავაგებინო და ბიჭო, ვერაფრით ვერ აუხსენი, რაღაცა რაღაცებს ვეუბნები, აი მეთქი აი უკეთესი ეკონომიკური პირობები რაღაცა, განათლების უკეთესი შესაძლებლობა რაღაცა, უკეთესი სასამართლო და რაღაცები და არა ძმაო, ვერ და ბოლოს ვუთხარ მეთქი, აი ბოძი იყო მეთქი ევროკავშირი ჯობია მეთქი და სუპაუზო. გაიგო. გებრე მეთქო მე მოვა ახლა გასაგებია. თუ და.